მონაცემები აზერბაიჯანში. Საერთაშორისო დოკუმენტური კინოფესტივალი სინოდოგ თბილისი დაიწყო. Პანდემიის პირობებში ფესტივალი განსხვავებული ფორმატით და რეკომენდაციის დაცვით იმართება. Რას თავაზობს კინოფესტივალი წელს მაყურებელს, მაგდა საბაშვილი გაგვაცნობს დეტალებს. Მაგდა, რა გზავნილი აქვს სინოდოგს 2020 წელს? Უფრო მკვიდრ გარემოება ყველის. Ჩვენ ვქმნით ემოციებს. Ეს არის მთავარი გზავნილი ფესტივალის, რომელიც აპრილის თვეში უნდა გამართულიყო, თუმცა კორონავირუსის გამო მისი ჩატარება ვერ მოხერხდა და დღეს თვეების შემდეგ ქართული ფილმი გვირაბით გაიხსნა. Ინოვაციური ფორმატი გამართება დღეს ფილმის ჩვენება, ის საზოგადოებას თავაზობს დაუვიწყარ სამყაროში მოგზაურობას. Აქ მოსულ დამსწრე საზოგადოებას შეუძლია მისთვის სასურველ გარემოში უახლესი შემოქმედებით დოკუმენტური ფილმები იხილოს. Ქართულ მაყურებელთვის წარმოდგენილი გვაქვს 45 შემოქმედებითი დოკუმენტური ნამუშევარი. გახსნის ფილმად შევარჩიეთ ქართველი რეჟისორების ნინო ორჯონიკიძისა და ბანუ არსენიშვილის უახლესი შემოქმედებითი დოკუმენტური ფილმი „გვირაბი“. Სულ წარმოდგენილი იქნება სამი საკონკურსო სექცია ფესტივალის განმავლობაში და ასევე არასაკონკურსო სექციები. სინედოგ თბილისი ერთი თვის მანძილზე გაგრძელდება 30 სექტემბრამდე და ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი პროგრამა. პროგრამა გაშლილია საქართველოს რეგიონებშიც. Ჩვენ გვაქვს მინი ფესტივალები და მინი ფესტივალების ფარგლებში ჩვენ ვატარებთ ჩვენი ახალი ფილმების კინოჩვენებებს. Ასე რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ გვაქვს 5 მინი ფესტივალი თბილისის შატრით, ანუ 6 ფესტივალი, რომელიც მოიცავს ჩვენ წლევანდელ პროგრამას. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ პანდემიის პირობებში კინოჩვენება სრული რეკომენდაციების სრული დაცვით მიმდინარეობს. Ერთი თვე გაგრძელდება ფესტივალი და სულ 45 ფილმის ჩვენება მოხდება. მადლობა მაგდა. მაგდა საბაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ასეთ იყო 30 აგვისტოს ახალი ამბები. Მე მშვიდობი.